რამაზ ქურდაძის ახალი წელი. იცოდით, რომ სიტყვა კონკია ენათმეცნიერების ინსტიტუტში შეიქმნა, ბევრი ფიქრისა და ძიების შემდეგ. ფიფკიაც ქართული შესატყვისია. ასე შეიძინეს ახალი წლის პერსონაჟებმა სახელები ქართულად და ეს ქართული ენის მოამაგეთა დამსახურებაა. ახალი წლის მოახლოება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორისთვის, ქართული ენის სპეციალისტისთვის, რამაზ ქურდაძისთვის დიდი ოჯახური ზეიმის დასაწყისია. ახალი წელი ყოველთვის ძალიან დიდი სიხარულით აღინიშნებოდა ჩვენში ტრადიციულად საქართველოში და საერთოდ ალბათ ეს ასეა ყველგან მეც და სხვებსაც ძალიან გვიხარია ახალი წლის დადგომა. ჩვენ იმ პერიოდში გავიზარდეთ, რომ შობას ჩემს ბავშვობაში ნაკლებად კი არა შეიძლება ითქვას, რომ თითქმის არავინ არ ზეიმობდა, მაგრამ აი ახლა უკვე, როდესაც ახალ წელს ახლავს შობის დღესასწაულიც და შობა ახალი წელი ერთად გვიახლოვდება, ყოველთვის ძალიან ბედნიერი პერიოდია ამ წლისა. როგორ გითხრათ, დეკემბერი დაიწყება თუ არა, მე მაქვს ძალიან ისეთი მოლოდინი, სიხარული. ჩვენ შობას, რა თქმა უნდა, ტრადიციულად 7-ში აღვნიშნავთ, მაგრამ კი, შეიძლება ვიღაცისთვის ცოტა მოუხერხებელია, მაგრამ გვაქვს ორი შობაც, ორი ახალი წელიც და ძველიც და ახალიც და ამიტომ ეს ძალიან ბედნიერი პერიოდია ყოველთვის. ახალ წელს ხვდებოდით, ყველა ხვდება მზადებით, ტრადიციული ქართული მზადებით, ახალი წლისთვის განუყოფელია ისეთი სამზადისი, როგორიც არის საცივის მომზადება, გოზინაყის მომზადება და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ მეც ვიღებ ამაში მონაწილეობას. აი დაახლოებით ამ პერიოდიდან ვიწყებ ნიგოზის ჭრას. გოზინახის მომზადება პირადად მე არ გამომდის, მაგრამ როგორც ჩემს სახლში აღნიშნავენ, საკმაოდ კარგად ვჭრი ნიგოზს გოზინახისათვის და ამიტომ ეს ბოლო წლებში აი ასე ჩემი წვლილი აი ამ საოჯახო სუფრაში აი ეს არის. ვინც არ უნდა იყო მანდ ღარიბი თუ მაშვრალი, მდიდარი თუ მათხოვარი, ერი თუ მოყარე, სიხარულით გიღებ კარს, შენი ბედი დამებედოს. მოვძანდი განაცვალე. მოვძანდი ბატონო. ჰა? რას ახალისო ისტორიას ახსენებს რამაზ ქურდაძის ოჯახის წევრებს ფილმი კუჩხი ბედნიერი და როგორ დაიწყო ერთი საახალწლო ხამე ქურდაძეების ოჯახში. 1980 წელი თენდებოდა და მე მაშინ გორში ცხოვრობდი. მემზადებით აი ამ საახალწლო სუფრისათვის. ჩვენ მაშინ ძაღლი ყავდა გორში, ჩვენი ძაღლი იყო ტერიერი, ჯინი ერქვა და მეზობელსაც ყავდა ძაღლი. მეზობლის ძაღლი იყო არ იყო ჯიშიანი ძაღლი, მაგრამ ძალიან ლამაზი ძაღლი იყო, იმას გრაფი ერქვა. ჩვენი ძაღლი ჩემს დაყავდა სანადიროდ და თოფის ხმას შეჩვეული იყო. აი მეზობლის ძაღლი კი არ იყო შეჩვეული თოფის ხმას და ახალი წელი დგება, ჩვენ ვემზადებით, საკმაოდ დიდი ოჯახი იყო, ჩვენ 4 და-ძმანი ვიყავით, ძმისშვილებიც ყავდა უკვე იმ დროისათვის, რძალი, მამა ჩემი და აი ასეთი მზარზე იმით ვემზადებით, რომ ახალი წელი უნდა შემოვიდეს და 12-ს დრო დააკლდა 5 წუთი ჩემმა ძმამ გაისროლა თოფი. ეხლა აქ სიტუაცია ასეთია, რომ მეზობლები არ იყვნენ სახლში, ძაღლი დატოვეს და მეზობლები თბილისში იყვნენ წამოსული. ჩვენ ვიყავით, რა თქმა უნდა, გორში ხდება ეს ყველაფერი. დრო 12 საათი რო ხდებოდა, ჩემმა ძმამ გაისროლა თოფი. ჩვენი ძაღლი შეჩვეული იყო თოფის ხმას და ჩვეულებრივად არანაირი რეაქცია არ ჰქონდა, მაგრამ გრაფი არ იყო შეჩვეული თოვლის, აი ამ თოფის ხმას, მეზობლებს არ დაყავდათ სანადიროდ, არ იყო მონადირი ძაღლი და ეს დაფეთებული გრაფი მოაწყდა ჩვენს კარებს, მოაწყდა ფანჯარას. 12 საათი ახალი წელი დადგა და მამა ჩემმა იფიქრა, რომ ეს მეზობლები თბილისში ვარიან წასულებიო, ესო ალბათ შეერ იქნებაო და სუფრიდან აიღო ერთი ნაჭერი ხაჭაპური და მიდის გრაფს უნდა გაუმასპინძლეს. გააღო თორაკრები შემოვარდა გრაფის სახლში და აი ამ დროს ტელევიზიით იყო ეს კუჩხი ბედნიერი. გამოვიდა რომ ის წელი იმ წელს 1980 წელს ჩვენი მეკლე იყო გრაფი. ესე იგი ახალი წელი რო დადგა პირველი სწორედ ეს შემოვიდა. მე მინდა გითხრათ რომ
არა, იქ სახში საშინელი სცენა დატრიალდა და დაახლოებით ისეთი როგორც იმ ფილმშია, აი პუშკინ ბედნიერში ბროლია რომ შემოვა, საქმე ის არის რომ ჩემი უფროსი დაიყო ფეხმძიმედ ელოდებოდა ბავშვს და ეს ძაღლი რომ შემოვარდა იმას ძალიან ეშინოდა ძაღლის იმან დაიწყო კივილი ჩემი მეორე და დაიმალა ოთახში იმასაც შეეშინდა ჩემი ძმა გავარდა რაღაცა უნდა მოიტანოს რომ გრაფი გააგდოს ეს გრაფი რომ შემოვიდა სახში პირდაპირ შემოვიდა დიდ ოთახში და საწოლის ქვეშ ტახტის ქვეშ შეძურა და აღარ გამოდის იქიდან ნუ ჩემი ძმა დարձალი ამ გრაფს ეჭიდავებიან უნდა გამოიყვანონ მამა ჩემი გაბრაზდა რომ ეს რა ფილმებით გამოგვივიდა სასაცილო სიტუაცია და ერთადერთი მე და ჩემი მშვილები ვისხედით ტახტზე და ძალიან მხიარულობდით. მე მინდა გითხრათ რომ იმ წელს აბსოლუტურად ყველაფერი ბედნიერად იყო. იმ ჩემმა დამ რომელიც ფეხმძიმედ იყო თებერვალში ბიჭი გააჩინა, ბიჭი შეძინა. მეორე და რომელიც ასევე იმალებოდა ოთახში იმ წელს ასპირანტურაში ჩაირიცხა, მაშინ ლენინგრადი ერქვა, ახლა რომ პეტერბურგი ჰქვია და იქ სწავლობდა. მე კი დავამთავრე იმ წელს არა, მაგრამ ცოტა მოგვიანებით ინსტიტუტი და შემდეგ უნივერსიტეტში ჩავირიცხე. მოკლედ, კარგი ფეხი ჰქონია აი ამ ჩვენს გრაფს და მე ვამბობდით რომ ალბათ რაღაცა მსგავსი ამბავი მოხდა, რაღაცა მსგავსი იყო და ის დაედო იმ ცნობილ საყვარელ ფილმს, რომელსაც მთელი საქართველო უყურებს ახალ წელიწადს და რომელსაც ქვია კუჩხი ბედნიერი. მოისმენთ კიდევ ერთ საახალწლო ისტორიას, რომელიც რამაზ ქურდაძეს ახალი წლის დღეებში ახსენდება, რაც მას ყოველთვის კარგ ხასიათზე აყენებს. მეკითხებოდით ერთი ასეთი სახალისო ამბავიც გამახსენდა ახალ წელთან დაკავშირებით. ცუდი წლები რომ იყო, 90-იანი წლები იყო. ნინოს ჩემს მეუღლეს ბავშვობიდან აქ რამდენიმე ნაძვისხე. ზოგი აქაური, შენახული ძველი, ხელოვნური ნაძვისხე და ზოგი უცხოეთიდან ჩამოტანილი თამრიკო გერმანიაში სწავლობდა ლაიფციგში და იქიდან ერთი ნაძვისხე ჩამოიტანა ვერცხლისფერი და ეს ნაძვისხე დღესაც აქვს შენახული. ხო და 90-იანი წლები რო იყო, ცუდი პერიოდი იყო მოგეხსენებათ მაშინ და ერთხელ გათენდა დილა, ახალი წელი მოდის და მიუხედავად იმისა, რომ ჩემს ოჯახში ბევრი ნაძვისხეა ხელოვნური, ნინოს მაინც უნდა ხოლმე რომ რაღაცა განსხვავებული იყოს ამ ახალ წელს რაღაცას და ნინო მითხრა რომ მოდიო წელხლა გადადიო შენო იპოდრომზეო, ეს აი ცუდი წლები რო იყო 90-იანი. ერთი ნაძვისტოტი იქნება მოიტანო იქიდანო და ჩვენო იმასაც მორთავთო და ნუ მე ვთქვი რომ კაცო ახლა ამდენი ნაძვისხე გვაქვს, რაღაც გვინდა ეს ნაძვისტოტი და ასე შემდეგ. მოკლედ იპოდრომზე მე არ წავსულ ვარ, ნაძვისტოტი არ მომიტანია და სამაგეროდ წავედი უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში იყო ხელფასის დღე და თუ გახსოვთ, მაშინ ხელფასის სალაროში რიგდებოდა ხოლმე ქალბატონი ჯულია არიგებდა და აი ეს ის პერიოდი იყო საბჭოთა ფული რო გაფუჭდა და ბევრს რო ვიღებდით ხელფასს და ავიღეს ბევრი ფული ხელფასი ავიღე უკვე ძალა აქ დაკარგული ამ ფულს და გამოვედი უნივერსიტეტში გავიარე და ფილარმონიის წინ იყიდება ნამდვილი ნაძვისხეები და ვიფიქრე რომ აი დილას რომ ნინოს არ გავეგზავნე იპოდრომზე და არ მოვიტანე ტოტი, ახლა მეთქი ამ ნაძვისხით გავახარებ და ვიყიდე ნაძვისხე და წამოვიღე სახში. მოვიტანე ნაძვისხე და ძალიან გაგვეხარდა, მაშინ მობილურები ჯერ კიდე არ იყო შემოსული და ესე იგი სახში გვაქვს ძველი ხელოვნური ნაძვისხეებიც, მათ შორის ის ვერცხლისფერი ნაძვისხე, სახში გვაქვს უკვე ერთი ნაძვისხე მოტანილი და თამრიკოა წასული კიდე უნივერსიტეტში ხელფას, ალბათ ისიც აიღებს ხელფასს და უცბად მე მივხვდი რომ თამრიკოც აიღებდა ხელფასს და რა თქმა უნდა ისიც არ მოვიდოდა ხელსარიელი და გავედი, იმიტომ რომ უკვე ორი ნაძვისხე დგას სახში, ერთი ხელოვნური და ერთი ნამდვილი გავედი და ვხედავ რომ თამრიკო მოდის ტაქსით, გახსოვთ აი ყვითელი ტაქსები რო იყო ვოლგა და ნაძვისხე მოაქვს რამხელა იცით, წინ რომ აქეთ ამხარეს აქ გამოყოფილი ნაძვისხეს წვერი, ბოლო აქ გაყოფილი უკანა ფანჯარაა გაღებული და იქ ქონდა ჩავედი და ვეღოწები რომ ეს ნაძვისხე სახში არ შემოიტანო, იმიტომ რომ უკვე ორი ნაძვისხე გაქვს სახში. ცადუნა წაეღო ის და ამოიტანა და იმ წელს შევხვდით 3 ნაძვისხით. ახლა ყველა ოთახში ნაძვისხე გვედგა და ბავშვები რა თქმა უნდა მთელი ეს არა ცოტა კიდე გადარჩა იქიდან ცოტა კიდე გადარჩა და მოკლედ ტყე იყო ფაქტობრივად მაშინ ყველა ოთახში ნაძვისხე გვედგა იმ ახალ წელიწადს და აი ესეთი სხვადასხვა ის მესამე ნაძვისხე შევთავაზეთ ხან ერთ მეგობარს ხო არ გინდა ხან მეორეს მაგრამ ყველას უკვე ნაყიდი ჰქონდა ნაძვისხე და ისიც ჩვენ დაგვჭა რა თქმა უნდა. როგორი იყო 2021 წელი პროფესორ რამაზ ქურდაძისთვის? გასული წლის მოკლე ანგარიში.
2021 წელი გააჩნია ჩვენ რა თვალსაზრისით ვისაუბრებთ მიუხედავად იმისა რომ ეს პანდემია არის და ეს ჩაკეტილობა მაინც არის ამ თვალსაზრისით ჩვენ სამეცნიერო თვალსაზრისით უნივერსიტეტში სასწავლო სამეცნიერო თვალსაზრისით არ შეგვინილებია ჩვენი მუშაობა ყველაფერი გაგრძელდა აი ამ რეჟიმში როგორც ახლა ვართ თუ ეს ამ მხარეზე ვილაპარაკებთ ჩვენი ინსტიტუტი ქართული ენის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტი უნივერსიტეტში ყველანაირად ცდილობდა რომ იმ სამუშაოს რასაც მანამდე ასრულებდა შეესრულებინა ეს იყო სასწავლო თუ სამეცნიერო საქმიანობა კრებულის გამოცემა და ჩვენ როგორც იქნა გამოვეცით არაჩვეულებრივი კრებული რომელიც მიძღვნილია აკაკი შანიძის 130 წლის თავთან ეს ცოტა ადრეც უნდა გამოგვეცა მაგრამ აი ამ ვითარებამ შეაფერხა ეს პანდემიამ გარკვეულმა პროცესებმა შეაფერხეს მაგრამ ეს კრებული უკვე გამოცემულია ეს არის საიუბილეო კრებული გახლავთ აკაკი შანიძისადმი მიძღვნილი თვითონ უნივერსიტეტი ჩვენი ინსტიტუტის ცალკეულმა ჯგუფებმა რომლებიც ამა თუ იმ გრანტში იყვნენ ჩაბმულები ყველა მოახერხა გრანტის დასრულების შემდეგ გამოვეცა შესაბამისი სამეცნიერო ნაშრომი და ჩვენც ერთი გამოვეცით წლის დასაწყისში რომელიც გასულ წელს ჩაგვეთვალა ეს იყო ევიდენციალობის კატეგორია ქართულ ენებში ქალბატონ მაია ლომიასთან ქალბატონ ქეთევან მარგიანთან და ჩემი მონაწილეობით და მეორეს აი ახლა მთელი წლის განმავლობაში ვამზადებდით და მეორეც მალე გამოვა ეს არის უარყოფის კატეგორია ქართულ ენებში ასეთივე გრანტის ფარგლებში რამდენიმე წიგნი გამოიცა კიდევ ჩვენი თანამშრომლების მიერ ასე რომ აქ ყველაფერი წესრიგში იყო მაგრამ ასევე ჩემს ოჯახშიც ყველაფერი ღმერთის წყალობით წესრიგში იყო და აი ამ წლის განმავლობაში პერიოდულად ოჯახის წევრები ვიცრებოდით და მე მინდა გითხრათ რომ უკვე ჩემი ოჯახის ორი წევრი მესამეჯერაც არის იმ გამაძლიერებელი დოზით აცრილი და მეც ველოდები რომ 2022 წლის 7 იანვრის მერე მიწევს მე და ამეც უნდა ავიცრა აი რომ ყველა აიცრას და რომ არ ყოფილიყო ეს პანდემია და რომ მალე დამთავრდეს ეს პანდემია ეს 21 წელიც კარგი იქნებოდა უფრო კარგი იქნებოდა და ამიტომ თუ რამე ეს წელი გააფერფთალა იყო აი ეს პანდემიური მდგომარეობა იმიტომ რომ ჩემი 4 შვილიდან 3-ს ჰქონდა კოვიდი აი ამ წელს და ყველას შეეხო ესა ყველას შეეხო ყველა ოჯახს შეეხო ერთის წყალობით მათ იოლად მოიხადეს ეს დაავადება იმედი გვაქვს რომ ყველაფერი დასრულდება მალე პანდემიას გულისხმობ იმედი მაქვს რომ უფრო მეტი ხალხი აიცრება რომ ეს დროზე მივიდეს ბოლომდე რათა ის წელი მომავალი წელი კიდევ უფრო დაყოფიერი ეფექტური და ბედნიერი იყოს ყველასთვის უნივერსიტეტთან დაკავშირებული ახალი წელი და მოგონებები რამაზ ქურდაძის ფიქრები უნივერსიტეტის პირველ კორპუსში აღმართულ ნაძვის ხეს დასტრიალებს ბოლო წლებში რა თქმა უნდა პანდემიას არ გულისხმობ ეს ძალიან ძიმეა მთელი წლის განმავლობაშიც და ბუნებრივი ახალი წლის დროსაც მაგრამ ბოლო წლებში უნივერსიტეტში არის არაჩვეულებრივი ტრადიცია შესასვლელში აი ამ პირველი კორპუსის შესასვლელში ჰოლში დგას ნაძვისხე და აი ახალი წლის პერიოდში ახალი წლის წინადღეებში მაშინ როდესაც ჩვენ უნივერსიტეტში დავდიოდით და არ იყო პანდემია აი აქ ხვდებოდით კოლეგებს სტუდენტებსაც ხვდებოდით სანამ ისინი გაიფანტებოდნენ ხოლმე და წავიდოდნენ სახლში და იყო საზეიმო განწყობილება და უკვე თვითონ იმ ნაძვის ხის არსებობა ის მორთულობა რაც იმ პირველ კორპუსში აი ამ შესასვლელს ჰქონდა ყოველთვის ძალიან ამაღელვებელი განწყობილება იყო ამაღლებული განწყობილება იყო და ყოველთვის რაღაცა ახლის მოლოდინი ჰქონდა მე იმედი მაქვს რომ ოდესღაც თუ არა ძალიან მალე თუ არა ოდესღაც ხომ გათავდება ეს პანდემია და ისე შევიკრიბებით აი ამ ნაძვის ხის გამო უნივერსიტეტში. უნივერსიტეტი მართავდა პატარა ბავშვებისთვის რაღაცა საახალწლო შეხვედრებსაც უკვე ახალი წლის შემდგომ პერიოდში და ესეც ძალიან კარგი ტრადიცია იყო. თავის მხრივ თვითონ ადმინისტრაცია ყოველთვის ცდილობდა რომ რაღაცა მინიმალური პატარა საჩუქრით იქნებოდა ეს თუ რაღაცა გამოიხატა ესა და ეს ტრადიცია არის ძალიან კარგია, მაგრამ აი ეს დღევანდელი ვითარება რაც არის ეს პანდემია ეს აფექტებს ყველაფერს და იმედია რომ მალე მოიღება ამას ბოლო და ისევ შევიკრიბებით უნივერსიტეტში. პროფესორი რამაზ ქურდაძე უნივერსიტეტის ქართული ენის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტს ხელმძღვანელობს.
ქართული ენის დაცვასა და გაფრთხილებასთან დაკავშირებული პრობლემებით რამაზ ქურდაძე წლებია დაინტერესებულია. მას დღემდე ვერ მიუგნია ზოგიერთი უცხო ტერმინის შესატყვისი ქართული სიტყვისთვის და ამ ძიებამ მას შესაბამისი დასკვნები გააკეთებინა. ახლა ჩვენ ტრადიციულად ვამბობთ თოვლის ბაბუა, თოვლის პაპა, ასეთი ტერმინები გვაქვს, მაგრამ აი აქ ჩვენს ამ ტერმინების გვერდით გაჩნდა სანტა-კლაუსი და იცით რომ ამას უკვე პრესაში ხვდებით, ტელევიზიაში ხვდებით, ბავშვებიც ამბობენ. გაჩნდა სხვათა შორის ის ინგლისურენოვანი სიმღერები, რაც აი ამ ახალ წელთან არის დაკავშირებული Jingle Bells და ასე შემდეგ. ვერ ვიტყვი ახლა მე მაგალითად პირადად მიჭირს თქმა ეს სანტა-კლაუსი ბარბარიზმია თუ უცხო სიტყვა. ჩემთვის ალბათ უცხო სიტყვა გახლავთ, რასაც ქართულში თოვლის ბაბუა და თოვლის პაპა ჩაენაცვლება ხოლმე. სამოსიც განსხვავებული აქვს. სანტა-კლაუსი გამოწყობილია წითელ მოსასხამში თუ წითელ საბურველში, თავისი ქუდით. თოვლის ბაბუა ცოტა სხვანაირია. მე მინახავს და ადრე იყო კიდეც ქართულ სამოსში გამოწყობილი თოვლის ბაბუა, რომელსაც სვანური ქუდი და ანდა ნაბადი ქონდა ხოლმე მოსული. მიმზიდველი არ არისო ბავშვებისთვის. სანტა-კლაუსი უფროა მიმზიდველი პატარებისთვის. რატო? კი, ეს ძალიან კარგი თემა გახლავთ. კარგი შეკითხვაა, იმიტომ რომ რაშია საქმე, იცით, მე ვფიქრობ, რომ აქ მთავარია გაფორმება და დიზაინი. ის სანტა-კლაუსი დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა, როგორც აი ასეთი, ასე ვთქვათ, აი ამ თვალსაზრისით, რომ ის უფრო მიმზიდველი ყოფილიყო. ის სანტა-კლაუსი ძალიან არის დახვეწილი, მას მრავალი ქვეყანა იყენებს, ბრიტანეთი, ამერიკა, ნებისმიერი ინგლისურენოვანი ქვეყანა, ხომ, კანადა და ასე შემდეგ და ასე რომ იმის დახვეწაში, იმის გალამაზებაში ძალიან ბევრი ვინმე მონაწილეობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუკი ჩვენი ქართული სამოსით ეს ნაბადი იქნება, ყაბალახი, სვანური ქუდი თუ ცოტა უფრო დახვეწილი დიზაინი იქნება, ცოტა უფრო შელამაზებული იქნება, იქ ფერთა გამასაც აქვს ალბათ მნიშვნელობა, ისიც მოეწონებათ ბავშვებს. თავარია რომ ის მე ბავშვებს კი არა, მეც მაგალითად ადრინდელ პერიოდში, ხო, თუნდაც იმავე კომუნისტურ დროსაც, კომუნისტების დროსაც იყო ხოლმე თოვლის ბაბუა, დიდ თეთრ ნაბადში გამოწყობილი თეთრსვერიანი კაცი და კი, ყველაფერი კარგია, მაგრამ აკლია ვთქვათ პეცი, სილამაზე, ფერთა ის. ამიტომ ეს ჩვენს მხატვრებზე და ჩვენს დიზაინერებზეა დამოკიდებული. მაგალითად ძალიან ლამაზია ჩიჩილაკი, ხომ? ძალიან ლამაზია ჩიჩილაკი და მეც და ალბათ თქვენს გინახავთ, როდესაც ხანდახან არის ხოლმე ინტერნეტშიც, ტელევიზიითაც სტილიზებული დიზაინერის მიერ გაკეთებული ჩიჩილაკი და ესე იგი მოგწონს ეს არა? ესე იგი შესაძლებელია თუ კი ამაზე ჩვენი მხატვრები უფრო მეც იზრუნებენ ესეც მოეწონოთ ბავშვებს. მე ყოველ შემთხვევაში მე არ მინდა რომ ეს გადავდოთ გვერდზე, რომ ეს ბავშვებს არ მოწონთ და დავიტოვოთ მარტო სანტა-კლაუსის სურათი. სნეგურაჩკას გაქართულებას ადრევე ეცადნენ და ამიტომაც არის ფიფქია. ჩვენი ვარიანტი გახლავთ ფიფქია და რაღაცნაირად აი ეს ფიფქია თითქოს კი არა ნამდვილად ქართულ ლექსიკურ ფონდშიც ჩაეწერა ეს ფიფქია. მართალია ჩვენ არა გვაქვს ისეთი ზღაპარი ან ლექსი რომელიც ფიფქიასა და ხალხური ვთქვათ ფიფქიასა და თოვლის ბაბუას შესახებ იყოს, მაგრამ აი ჩაეწერა ფიფქია, ეს კარგად იყო მოძებნილი. სხვათა შორის ენათმეცნიერების ინსტიტუტის შესაბამისი განყოფილებები ამ მიმართულებით ზრუნავდნენ. აი მაგალითად ფიფქია ძალიან კარგი შესატყვისი ამ სნეგურაჩკასი და იცით აი ზოლუშკა რომ არის ის ძალიან ბევრს ეცადნენ და ის ქართულად გადმოიტანეს როგორც კონკია და ესეც კარგად ჩაჯდა. ეს ძალიან სერიოზული სამუშაოა. ეს აი ნებისმიერი ტერმინის გაქართულება და ტერმინოლოგიური სამუშაო ძალიან სერიოზული სამუშაო გახლავთ. აი სწორედ კონკია, სწორედ ენათმეცნიერების ინსტიტუტში შეიქმნა ეს ტერმინი და მე ეს სპექტაკლიც იყო თუ არა ვცდები და დამკვიდრდა ესა. ამ მხრივ დღესაც სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს ჩვენთანაც ქართული ენის ინსტიტუტში, უნივერსიტეტში და უნივერსიტეტის ენათმეცნიერების ინსტიტუტში. იქ ქალბატონი ლია ქაროსანიძე უდგას ამას სათავეში. ბარბარიზმების გამოვლენა და შესატყვისი ქართული სიტყვების მოძიება და მკვიდრება რთული პროცესი აღმოჩნდა ჩვენს რეალობაში.
ამ საქმეს ერთგულად დღემდე ემსახურება პროფესორი თინა მარგალიტაძე. თუმცა მის გარდა სხვებიც ზრუნავენ ბარბარიზმებისგან ქართული ენის დაცვაზე. ბარბარიზმების წინააღმდეგ ბრძოლა ამა თუ იმ სახით ყოველთვის იყო საქართველოში და განსაკუთრებით ეს გაძლიერდა მას შემდეგ, რაც დაარსდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩვენი დიდი კორიფეების მიერ, ბატონი აკაკი შანიძის, ბატონი გიორგი ახვლედიანის მიერ. აი ჩვენ წეღან ტერმინოლოგიაზეც ვილაპარაკეთ და სწორედ მათ ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ქართულ სამეცნიერო ტერმინოლოგიის ჩამოყალიბებაში. მაგრამ მაშინ სხვა დრო იყო, სხვა ტექნიკური საშუალებები იყო. რაც შეეხება ქალბატონ თინა მარგალიტაძეს, ქალბატონ თინა მარგალიტაძეს აქვს ძალიან დიდი დამსახურება, რომ აი ეს პრობლემა გადაიტანა ამ ციფრულ, ასე ვთქვათ, ფორმატში, შეიქმნა ბარბარიზმების ელექტრონული ლექსიკონი. ქალბატონმა თინამ მანამდე წამოიწყო ბარბარიზმების წინააღმდეგ ბრძოლა და ეს ძალიან კარგი იყო, იცით რატომ? იმიტომ რომ დღეს არის ძალიან დიდი ნაწილი ბარბარიზმებისა ინგლისური ენიდან შემოსული და ის სწორედ ინგლისური ენის სპეციალისტი, ინგლისური ენის პროფესორი რომ ჩაუდგა ამას სათავეში, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ და აი ამ მოძრაობა არაბარბარიზმებს ქალბატონი თინას მოღვაწეობა გასცდა, ქალბატონი თინას საქმიანობა სამეცნიერო მას ჩარჩოს გასცდა და ფართო პოპულარული ხასიათები იყო. იქ მაისურები იყო არაბარბარიზმებს, იქ ფერადი ბუშტები გაუშვეს არაბარბარიზმებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგი იყო, იცით, იმიტომ და კარგი იყო და კარგია, იმიტომ რომ ყველა უნდა ჩაებას აი ამაში, ვისაც როგორ შეუძლია. რა თქმა უნდა, ვისაც შეუძლია რომ მაისური ჩაიცვას და ატაროს არაბარბარიზმებს, ეცვას ეს მაისური, ვისაც შეუძლია რომ ბუშტი გაუშვას, ესეც უნდა. მოხდა ისე რომ და თავად კი შემდეგ აი ამ მოძრაობის შედეგად მან გამოსცა, კი არ გამოსცა ინტერნეტ ფორმატში, ონლაინ ფორმატში გადაიტანა ლექსიკონი, ბარბარიზმების ლექსიკონი. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბაზა არის უკვე, ბაზა არის და თუ რაიმე დასაზუსტებელია, რაიმე ჩასასწორებელია, არსებულ ბაზაში ეს უფრო ადვილად მოხერხდება, ვიდრე ვთქვათ თავიდან დაიწყოს კაცმა ამის გაკეთება. აი ჩვენ სწორედ მივესალმებით და მივესალმებოდით ამ საქმეს, ჩვენი აქტივობა სწორედ აი აქ იყო უპირველეს ყოვლისა ის ფაქტი, რომ ამაზე ყველა მუშაობდა ჩემამდეც, ქალბატონ თინამდეც და ასე შემდეგ, აი იქ იმ ლექსიკონში ბევრი რამე გახდა დასაზუსტებელი, რაც იქ არის წარმოდგენილი ნამდვილად ბარბარიზმები, რასაკვირველია, მაგრამ სამწუხაროდ ზოგიერთ იქ წარმოდგენილ ფორმასთან დაკავშირებით ჩვენ სხვა აზრი გვაქვს და იქ წარმოდგენილი ზოგიერთი ფორმა არ არის ბარბარიზმი. რატომ იცით, აქ მეორე საკითხი დგება. არ არსებობს ენა უცხო სიტყვების გარეშე. განსხვავებული მიდგომა, რა აქცენტს სვამს პროფესორი რამაზ გურდაძე. არსებობს პურიზმი, აი ამ მიმდინარეობის მიხედვით ენაში არც ერთი უცხო სიტყვა არ უნდა იყოს და ენაში უნდა იყოს მხოლოდ წმინდად იმ ენის სიტყვები, რა ენაზეც ხალხი მეტყველებს. ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ერთგვარად გააღარიბებს ენას, იმიტომ რომ არსებობენ სიტყვის სტატუსი უნდა განიმარტოს უპირველეს ყოვლისა. არსებობს საერთაშორისო სიტყვები, საერთაშორისო ლექსიკა, რომელიც ქართულში არის. არსებობს ეგრეთ წოდებული ინტერნაციონალური ლექსიკა, სხვანაირად ასე უძახიან ამას. ეს უნდა იყოს უცხო სიტყვები, სამეცნიერო ლექსიკა. არსებობს სიტყვა, რომელიც სამეცნიერო მიმოქცევაში გამოიყენება. მაგალითად, აი სწორედ ამ ბარბარიზმების ლექსიკონში მოყვანილი ინსპირაცია. აი ეს ინსპირაცია აქვს გამოყენებული დიდ ქართულ ფსიქოლოგს დიმიტრი უზნაძეს, ხო? და თუკი ის, მაგრამ მისი ადგილი სწორედ სამეცნიერო ლიტერატურაში გახლავთ. მაგრამ აი მე და თქვენ, მაგალითად, როდესაც ჩვეულებრივად საუბარი გვაქვს და ყოფით საკითხებზე ვლაპარაკობთ და აი მაგალითად მე გითხრათ, რომ მე ვნახე ფილმი და იქიდან ძალიან დიდი ინსპირაცია მივიღე. ეს უკვე მიუღებელია. აქ უნდა ვთქვათ, რომ შთაბეჭდილება მივიღე მე იმ ფილმიდან და არა ინსპირაცია, ხო? აი ამ თვალსაზრისით ქალბატონი თინას მიერ შექმნილი ბარბარიზმების ლექსიკონი
ლექსიკონი ძალიან სერიოზულ საკითხებს აყენებს. აქ უნდა გაირჩეს რომელია ბარბარიზმი და რომელი სიტყვის მოხმარება რა კონტექსტში შეიძლება ჩაითვალოს ბარბარიზმად და რა კონტექსტში არა. აი დღეს მაგალითად თქვენ ტელევიზიით გაიგონებთ ასეთ გამოთქმას ასპირანტი ქვეყნები. ასპირანტი ქვეყნები, აი ნატოს სამიტზე რომ არის საუბარი, ევროკავშირზე რომ არის საუბარი, იქ ხშირად ასპირანტი ქვეყნები, აი ჩემი თაობისათვის მაგალითად ეს ცოტა ძალიან დამაბნეველი და ძალიან ისეთის არის. ასპირანტურა და ასპირანტი საერთოდ ასპირანტი კანდიდატს ნიშნავს. ასპირანტი მე ვიყავი ასპირანტი თავის დროზე. ასპირანტურა რეფორმამდე, განათლების რეფორმამდე ასპირანტურა იყო სწავლების მეორე საფეხური. პირველი საფეხური იყო 5-წლიანი უნივერსიტეტში და რომელიმე სპეციალურ ინსტიტუტში, შემდეგ მეორე საფეხური იყო ასპირანტურა. ასპირანტურა იყო 3-წლიანი. ასპირანტურა იყო დასწრებული, დაუსწრებელი და ძალიან ვამაყობ რომ მე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასპირანტი ვიყავი, დასწრებული ასპირანტი გახდით 1993 წლიდან 1996 წლამდე ახალი ქართული ენის კათედრაზე. და იყო უნივერსიტეტში შესაბამისი განყოფილება ასპირანტურა. აი იმ პერიოდში სიტყვა ბაკალავრი და იმ პერიოდში სიტყვა მაგისტრი ჩვენში ითვლებოდა მოძველებულ სიტყვებად. ამის დადასტურება შესაძლებელია ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონიდან, რომელიც გამოიცა 1950-დან 1964 წლამდე. იმ ლექსიკონში თქვენ ნახავთ ბაკალავრი ძველ რუსეთსა და კაპიტალისტურ ქვეყნებში, მაგისტრი ძველ რუსეთსა და კაპიტალისტურ ქვეყნებში. მაგრამ მოხდა ისე რომ შეიცვალა სიტუაცია, ჩატარდა განათლების რეფორმა, ასპირანტურა გაუქმდა, შესაბამისად ასპირანტებიც გაუქმდნენ, სტუდენტი დარჩა. სტუდენტი მაშინაც იყო ტერმინი და ახლაც იყო ტერმინი. ახლა შემოვიდა დოქტორანტურა, ახლა შემოვიდა მაგისტრატურა, შემოვიდა მაგისტრი, შემოვიდა დოქტორანტი და ასე შემდეგ, ხომ? აი ამას ყველაფერს უნდა მიექცეს ყურადღება და აი ამ ფონზე დღეს ჩვენ გვესმის ასპირანტი ქვეყნები. არა ბატონო, ასპირანტი ქვეყნების მაგივრად უნდა ითქვას კანდიდატი ქვეყნები. რა თქმა უნდა, კანდიდატიც უცხო სიტყვაა, საერთაშორისო ესეც უცხო სიტყვაა, მაგრამ ეს უკვე დამკვიდრებულია ახლაც და მაშინაც თავისი მნიშვნელობით. აი ამას წერს სწორედ ქალბატონი თინა მარგალიტაძე. და იცით ეს მისი საქმეც არის, ჩემი საქმეც არის, თქვენი საქმეც არის, თქვენი საქმე კიდევ უფრო დიდი დიაპაზონით, ჟურნალისტების საქმე კიდევ უფრო დიდი დიაპაზონით არის, იმიტომ რომ ჟურნალისტებს უხდებათ აი ამ მასობრივი საშუალებით პოპულარულ დონეზე გატანა აი ამ ტერმინების და ეს არის ძალიან დიდი საქმე, იმიტომ რომ თქვენ მიერ გატანილ და თქვენს ნათქვამს შემდეგ სხვა გაიმეორებს და ის მკვიდრდება უკვე იმ სახით. ჩვენ არა გვაქვს ქართულში ზოგიერთი სიტყვა. აი ყოფით დონეზე მაგალითად აი სწორედ ამას წინათ ვამზადებდი ერთ ტექსტს უცხოელი სტუდენტებისათვის და წავაწყდი ერთ სიტყვას, რომელიც ჩვენ ქართულში არა გვაქვს. არა გვაქვს. აი მაგალითად რუსულად ეს არის აი რბილი ავეჯის გადაკვრა რომ ხდება რა, აი ვინც იმას აკრავს, იმას ქვია აბივშიკ, ხო, რუსულად. აი ჩვენ არა გვაქვს ეს სიტყვა და ხშირად ქართველებიც აბივშიკს იყენებენ აი ამ დროს. ინგლისურშიც არის ეს სიტყვა. ინგლისურად ეს არის upholster. აი ვინც აი იმ რბილავეჯის იმას აკრავს, ხო? რომ მოვიგონოთ და დავაყოთ. ამაშია უნდა მოვიგონოთ, მაგრამ აი ეს მოგონილი იმდენად ქართულად უნდა ჟღერდეს, რომ ქართველი მსმენელისათვის უცხო არ იყოს. აი როგორც კონკია მაგალითად და როგორც ფიფქია არ არის უცხო, ხო? უკვე ეს არის. ესე იგი აი ეს ძალიან დიდი ხელოვნება ამისათვის საჭირო, ძალიან დიდი განსწავლულობა ამისათვის საჭირო. მე აი კონკრეტულად აი ამ აბივშიკის და აპჰოლსტერის შესატყვისი ქართული ვეძებე და ვერ ვიპოვე და ჩავთვალე რომ არა გვაქვს. ხო ესე გადამრკვრელი რბილი ნაჭრის გადამკვრელი და რაღაცა ეს ძალიან მიუღებელია ასეთ დროს არა. აი ბევრი რამე განაპირობებს აი ამ ბარბარიზმის არსებობას. დიახ, უნდა მოვიგონოთ ამისთვისაც და სხვა რამისთვისაც. თუ დაკვირვები ხართ თქვენ, რატომ იყო რომ აი ძველად გახსოვთ სანამ
მობილური ტელეფონი შემოვიდო და ჩვენ რომ გვინდოდა მაგალითად ქუთაისში დაგვერეკა ან ბათუმში, ჩვენ უნდა დაგვერეკა პოსტაში 09-ზე თუ არა ვცდები თუ 07-ზე და შეგვეკრეთა მიგვეცა ტელეფონის ნომერი და ის დარეკავდა მე ეგ. აი ამ დროს თუ გახსოვთ, ჩვენ როცა ნომერს ვეუბნებოდით, ან ჩვენ როგორ ვეუბნებოდით, ან ის გოგონები იქ რომ ისხდნენ, როგორ ამბობდნენ, ყველანი ლაპარაკობდნენ რუსულად. თქვა 95-64-07 და რაღაცა ყველა ლაპარაკობდა რუსულად. ამ ნომრებს ამბობდნენ რუსულად, ხომ? ტექსტი მიდიოდა საუბარი ქართული, მაგრამ ნომრებს ამბობდნენ რუსულად. თუ დაკვირვები ხართ, რატომ ხდებოდა ესა? ეს ხდებოდა, იმიტომ ჩემო ბატონო, რომ ქართულში ჩვენ გვაქვს თვლის ოცობითი სისტემა. რუსულში და ინგლისურ ენაში არის თვლის 10-ობითი სისტემა, რაც უფრო მარტივია. უფრო მარტივია. ანუ აი კონკრეტულად იმის არსებობას სიმარტივე განაპირობებდა. აი მაგალითად ეხლა თქვენ მაწერინებთ მე ნომერს და მეუბნებით 55, ხო? 40 და რო გავიგონე, მე 4-იანს დავაჭირე ხე. 55 წავშალე და მე გადავიდი 5-იანზე, ხო? 40-ით იწყება ისა. ეს 20 რუსულად 55 და პირდაპირ 5-იანზე მიდიხარ. იქ არ მიდიხარ 40-15 არ მიდიხარ ასე იქ და გამეცინა იმიტომ რომ რუსულის დროს ინგლისური კავშირი წამომწდა 40-15 არა 40-15 ჩვენ არ ვაკეთებთ ასე რუსულის დროს პირდაპირ 5-იანს ვიღებთ ესე იგი ეს ქვეცნობიერად ხდებოდა ეს ანუ აი რუსული ნომრები, რუსულად ნომრების დასახელება ძველად, არა ეს ქვეცნობიერად ხდებოდა, ხო? ახლა საერთოდ ამასთან დაკავშირებით ნომრის თქმის დროს და ნომრის ჩაწერის დროს ეგრეთ წოდებული ინგლისური წესი შემოვიდა. სათითაოდ ეუბნებიან ნომერს 5, 7, 8, 9, სათითაოდ ეუბნებიან ეს ინგლისურშია გახლავთ ასეთი წესი. ასე რომ ამას ჩვენ ვერსად ვერ გავიქცევით, ჩვენ თვლის ოცობითი სისტემა გვაქვს ქართულში და ჩვენთვის ეს მიღებულია და ჩვენთვის ეს ადვილია, მაგრამ ჩვენთვისაც გარკვეულად ეთყობა ქვეცნობიერად სიზნელეს წარმოადგენდა და ამიტომ ქართველებიც კი რუსულად ამბობდნენ ტელეფონის ნომრებს და აწერინებდნენ ერთმანეთს. ვინ საუბრობს თავანკარა ქართულით? ამ კითხვით მივმართეთ ქართული ენის სპეციალისტს, რომელიც როგორც აღმოჩნდა, დაკვირვებებს აწარმოებს. თუ ჩვენ ჟურნალისტებზე ვილაპარაკებთ, მე ძალიან მომეწონა ბოლო დროს ბატონ თამაზ ჯოლოგუას ჰქონდა დოკუმენტური ფილმი პრესასთან დაკავშირებით. იქ საერთოდ პრესა როგორ შემოვიდა და დამკვიდრდა იქ 19 საუკუნის ისიც იყო, 19 საუკუნის მონაცემები იყო და ასე შემდეგ და აი ეს იყო არაჩვეულებრივი ქართულით რასაკვირველია და კარგად აწყობილი გადაცემა ფილმები და საზოგადოებრივი მაუწყებლის ქართული, კარგი ქართულია ჩემი თვალსაზრისით. იცით, საერთოდ როცა აი ასე გამრავლდა ტელევიზიები საქართველოში არა, ესე იგი ყველა რაიონს თავისი ტელევიზია ყავს, ხომ? აი აქ უკვე ერთგვარად ჟურნალისტური მეტყველების ხარისხით ცოტა დაეცა და ამას ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა უნდა. თქვენ და ჩვენს მაყურებელს ძალიან კარგად ახსოვს ჩვენი ადრინდელი ტელევიზია. არაჩვეულებრივი დიქტორები, ჯულეტა ვაშაყმაძე, ჟანეტა არჩვაძე, დონარა კინწურაშვილი, ქალბატონები და ქალბატონი ლია მიქაძე, ომარ ტივაძე და კიდევ არაჩვეულებრივი, აი თუ არ ვცდები, ბოლო ხანს გარდაიცვალა დავით სოკოლოვი, რომელიც აი ყველა ამათ ჰქონდათ სპეციალური სასცენო მეტყველების კურსი გავლილი. ყველა ამათ ჰქონდათ გამომეტყველებითი კითხვის კურსი გავლილი. ძველად ისწავლებოდა პედაგოგიურ ინსტიტუტებში და უნივერსიტეტში ისწავლებოდა საგანი გამომეტყველებითი კითხვა. მე არ ვიცი დღეს თეატრალური ინსტიტუტში ეს ისწავლება თუ არა, მაგრამ ჩვენთან ნამდვილად აღარ ისწავლება გამომეტყველებითი კითხვა. აი ჟურნალისტ, მით უმეტეს ტელეჟურნალისტ ეს მოეთხოვება და ამისი ცოდნა აუცილებელია. არა მარტო ცოდნა, არამედ ფლობა. აი ახლა შეიძლება ახლა ეს ჩვენ რა თქმა უნდა იმ ძველი ცხოვრებიდან მოვდივართ, მაგრამ თუ გახსოვთ რასაკვირველია, ძველად იყო ცენტრალური საკავშირო საინფორმაციო გადაცემა პროგრამა ვრემია, ხო? აი მაშინდელი ვრემიას დიქტორები
ესენი იყვნენ უნიკალური მეტყველების ადამიანები. რა თქმა უნდა, ისინი რუსულად მეტყველებდნენ, მაგრამ მათი რუსული, აი, საგანგებოდ შეიძლება ინტერნეტში ადამიანმა მოიძიოს და მოისმინოს და შეადაროს დღევანდელ იმავე რუსულ რომელიმე არხს, ხო? ეს საერთო ტენდენციაა იქაც და აქაც. ხო? ახლა ამიტომაც იყო რომ მე სწორედ ჩვენი ტელევიზიის ძველი თაობის მუშაკებით ჩამოვთვალე. ძალიან მომწონს დღევანდელი გადაცემებიდან. იცით რა, შეიძლება ვიღაცამ ეფიქროს რომ არსებობს ოფიციალური სტილი და ახლა მე ვასახელებ აი ესეთ გადაცემას, ესეთ დოკუმენტურ ფილმებს, როგორიც თამას ჯოლოგუას ფილმები იყო, ეს მაინც ოფიციალური ის არის, მაგრამ აი მაგალითად თუ ავიღებთ ჩვენ აკა მორჩილაძის საუბრებს, არა, აკა მორჩილაძე უფრო თავისუფლად საუბრობს. აი მისი გადაცემები, ტელეგადაცემები, მისი ტელესაუბრები სწორედ იმიტომ არის პოპულარული და სწორედ იმიტომ არის მიმზიდველი და მომხიბლავი საზოგადოებისთვის, რომ ის ძალიან თავისუფლად საუბრობს. აი ამ 19 საუკუნის ამბებზე, გრიგოლ ორბელიანზე, ილია ჭავჭავაძეზე, ბარათაშვილზე ლაპარაკობს ისე, თითქოს გველაპარაკება თავის მეგობრებზე. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის აი ასე თავისუფლად საუბრობს არაჩვეულებრივი ქართულით. არაჩვეულებრივი ქართულით, ხო? ახლა ჩვენ ვერ მოვთხოვთ ყველას, რომ ყველა მწერალი იყოს და ყველა ასეთ დონეზე იყოს, მაგრამ სწრაფო აქეთკენ უნდა იყოს, რომ მეტყველება იყოს დარბაისლო. რამდენად არსებობს საფრთხე? დავივიწყოთ ეროვნული კულტურა და სხვების შემყურებ ჩვენი ტრადიციები უგულებელყოთ. ძალიან ბევრი ამერიკული ტრადიცია გნებავთ, გადმოდის ჩვენ და ამერიკის საწინააღმდეგო მე არაფერი არ მაქვს, ჩემმა კოლეგებმა იციან რომ მე იქ რამდენიმე სემესტრი ვიმუშავე, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ძალიან კარგი ქვეყანაა, მაგრამ აი რაღაცნაირად, როდესაც მოდის იქაური ტრადიცია რა, ეს რა თქმა უნდა, ნებისმიერი ახალი მოსული ტრადიცია თუ კი ის ჩვენთვის მისაღებია და კარგია, ძალიან ამას ყველა მიესალმება, მაგრამ აი რასაც თქვენ ახლა ბრძანებთ, რომ ამითი არ მოხდეს თქვათ ადგილობრივის ჩანაცვლება, ადგილობრივის მივიწყება და ადგილობრივის, ანუ ეროვნულის. იცით რა შეა საქმე? ესეც ალბათ დამოკიდებულია იმაზე, ჩვენ აი ამ ჩვენს ადგილობრივ ეროვნულ ტრადიციებს, ეროვნულ სახელებს, ეროვნულ სახეებს როგორ წარმოვადგენთ და როგორ გავაფორმებთ, როგორ შევთავაზებთ მათ საზოგადოებას, ბავშვებს, ხო? აი ახლა მე მაგალითად აი ჰელოუინი მაგალითად, ხო? არა ეს არის ამერიკული ისა რა, ერთგვარი ტრადიცია, ხო? აი ამას რომ თბილისში აღნიშნავენ, ცოტა ჩემთვის ეს გაუგებარია, იმიტომ რომ ეს არ არის ქართული ტრადიცია, ხო? ანდა მაგალითად კი თქვათ იგივე აი ეს შავი პარასკევი მაგალითად, ხო? ეს მარკეტინგული თვალსაზრისით ალბათ გამართლებულია ყველაფერი, მაგრამ იცით რა, თუ ჩვენ აბსოლუტურად ყველაფრით დავემსგავსებით, მაგალითად ამერიკას, ხო? სიტყვითაც, საქმითაც, ჩასაცმელითაც, საუბრითაც, მაშინ ჩვენ მათთვის საინტერესო აღარ ვიქნებით. ჩვენ მათთვის და სხვებისთვის საინტერესო ვართ ჩვენი ორიგინალური ხასიათით, ჩვენი ორიგინალური ტრადიციებით. თუ გნებავთ ხაჭაპურით, იცით, ეს ხათაშორის ეს ხაჭაპური კარგი ნათქვამი იყო, ეს ძალიან სხვათა შორის ეს ცოტა ისეთი ის არის თემა გახლავთ. ამერიკაში ყოფნის დროს ერთხელ ჩემმა მასმიძელმა მითხრა რომ შენ თუ შეგიძლია გააკეთე ხაჭაპურიო და მე დავიბენი მართალი გითხრათ, იმიტომ რომ კი რაღაც სადილის მომზადება მეც შემიძლია, მაგრამ ხაჭაპური არასოდეს არ გამიკეთებია და მე მაინც აი ეხლა ესეთი ჩვენი ტრადიციაა, ითვლება რომ ხაჭაპურს საქართველოში და ნამცხვარს მაინდა-მაინც ქალბატონი უნდა აკეთებდეს, ქალი უნდა აკეთებდეს, არა? ხო და სხვათა შორის მაშინ პირველად ვიფიქრე რომ ესწავლა ხაჭაპურის გაკეთება, იმიტომ რომ როდესაც ხარ უცხოარგარეთ და ვიღაცა გეუბნება რომ ხაჭაპური გააკეთე, ძალიან კარგი იქნება თუ გააკეთებ და თუ კარგად გამოგივა რა თქმა უნდა და თუ შესთავაზებ. აი ხაჭაპური იქნება თუ ნებისმიერი სხვა რაც არის ქართული, ჩვენ სხვებს უცხოელებს, ევროპას, ამერიკას და გნებავთ აზიას ვაინტერესებთ და ვჭირდებით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ განსხვავებულები, თვითმყოფადები და ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრადიციები, საჭმლის, საკვების, ჩასამოსლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩვენ ამას უნდა ერთგვარად ვიცავდეთ. ახლა მე მაინდა-მაინც არ გულისხმობ იმას, რომ გავიხადოთ დღევანდელი ჩვენი სამოცველი და ძველი ჩავიცვათ. ძალიან დიდი სურვილი მაქვს ჩოხა ჩავიცვა, მაგრამ იმასაც გეტყვით, აი ჩოხის ჩაცმა
ცაცმას და ჩოხის ჩამცმელს უნდა კონდეს შესაფერისი ტანი, კარგი ტანი უნდა კონდეს, ის ჩოხა მოიხდინოს. მე არ ვიცი რამდენად მომიხდება, მაგრამ ყოველდღიურად იმას ვერ ვატარებთ, მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ. რამაზ ქურდაძე ქართული ტრადიციების ერთგული დამცველია. ერთხელ საკუთარ ქორწილში რამაზ ქურდაძე ყალწმა გადაარჩინა დათრობას. როცა ქართული სუფრის ხიბლით თამადამ სიძეს დიდი სასმისით სამადლობელი სიტყვის თქმა დააკისრა. ამ ყანწს ძალიან იშვიათად ვაწუხებთ, იმიტომ რომ მე კი შემიძლია ეს ყანწი დავლიო, მაგრამ ხო ხედავთ წყვილია, ვისაც მიაწოდებ, იმასაც უნდა შეეძლოს ამის დალევა. ეს ყანწები ჩემს იმამს აჩუქეს ადრე დიდი ხნის წინ, შუაზიელმა მეგობარმა აჩუქა და ძალიან შთამბეჭდავია, როდესაც ასეთი ყანწი გიჭირავს ხელში და სუფრის თავში დგახარ. აი ეს მოხდენილი სასმისი, ჩემო ბატონო, სტუმრისათვის მზად არის ასე რომ ახალწელს შეიძლება კიდეც გამოვიყენოთ. როდესაც ადამიანი ქორწილშია, სიძეა, ის ფხიზელი უნდა იყოს იმ დღეს. არ შეიძლება ადამიანი დათვრეს თავის ქორწილში, ეს წარმოუდგენელია. და აი ეს ყანწი კი მომაწოდეს მე და მეორე ყანწიც ხომ არის, მეორე მიაწოდეს თამადას. მაგრამ ჩემდა საბედნიეროდ თურმე აღმოჩნდა რომ ამ ორი ყანწიდან ერთი არის გახრეტილი და აი ეს ყანწი რომელიც აი ასე იდგა, მე ძალიან დამეხმარა რომ ქორწილში ფხიზლად დარჩენილი ასე რომ ასეთი პატარა საიდუმლოც ახლავს ამ ორ ყანწს. რამაზ ქურდაძეს, რომელსაც ფილმი კუჩხი ბედნიერი ყოველ ახალ წელს ისედაც ახსენდება, სახლში დღესაც ყავს ძაღლი. გაიცანით ლეისი, ის ოჯახის მეგობარია. აი ეს არის ლეისი, მოდი ჩემთან, კარგი გოგო, კარგი გოგო, დაწიკი. ხო, და აი ეს არის ლეისის პორტრეტი. საერთოდ ამ კედელზე ყველა ნახატი რაც არის, ეს არის აი აქედან დაწყებული, ეს არის ნუცას ნახატები. ნუცა ლელიკოს უფროსი დაგახლავთ და იქითაც არის ნუცას ნახატები, აი ეს მაღლა რომ არის, ის ნატურმორტი, ის დაბლა და კიდევ იქით. ხო, აი იქითაც კიდე ერთია შემოდგომა, ისიც ნუცასი გახლა. გაზაფხულზე. ნუცა საერთოდ ჩვენი ფაკულტეტი დაამთავრა სოციოლოგიური ფაკულტეტი დაამთავრა, შემდეგ დაამთავრა ჯიპაში მაგისტრატურა და ისე ბავშვობიდან ხატავს. ხვაწლმოსილი პროფესორი ზურაბ ჭუმბურიძის სიძე რამაზ ქურდაძე სახლში სათუთად ინახავს სიმამრისთვის გადაცემულ საჩუქარს და სჯერა, რომ ნაჩუქარი ხატი მის ოჯახს მფარველობს. მე შეიძლება არ ვარ საკმაოდ რელიგიური პიროვნება და არ დავდივარ ხშირად ეკლესიაში, მაგრამ რასაკვირველია მწამს და ყოველ დღესასწაულს, საეკლესიო დღესასწაულს ჩემს ოჯახში ძალიან დიდი მოწიწებით პატივით აღნიშნავენ. აი ამ ხატზე მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ, ეს ხატი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ეს არის აკადემიიდან საჩუქარი, სასულიერო აკადემიიდან. ჩემი სიმამრი ბატონი ზურაბ ჭუმბურიძე სასულიერო აკადემიაში წლების მანძილზე ასწავლიდა ძველ ქართულ ენას და აი იმათ სწორედ გამოუგზავნეს ეს მადლობის ნიშნად და ძალიან გვიყვარს უყოლას ეს ხატი, ამიტომაც გვაქვს აი ასე საპატიო ადგილას. რამდენად დაფასებულია მეცნიერი ჩვენს ქვეყანაში? ამ კითხვას მტკივნეულ საკითხს უწოდებს პროფესორი და გულწრფელად გვცემს პასუხს. მეცნიერი თავისი ბუნებით ეს არ არის ის ადამიანი, რომელსაც უნდა რომ ჰქონდეს სასახლე, რომელსაც უნდა რომ ჰქონდეს იახტა, რომელსაც უნდა რომ ჰქონდეს რაღაცა თქვათ კიდევ სხვა რაღაცა მსგავსი რამ. მეცნიერისათვის, ნამდვილი მეცნიერისათვის ჩემი აზრით, საკმარისია აი ის პირობები, რაც ყოფითი არსებობისათვის მას შესაძლებლობას მისცემს, რომ ღირსეულად წარსდგეს აუდიტორიის წინაშე და თავის საქმიანობა ჩაატაროს ჯეროვან დონეზე. აი დღეს ჩვენ ძალიან ძიმე პირობები გვაქვს, ძალიან ძიმე ვითარება გვიდგას იმ თვალსაზრისით, რომ ქართული ენის, ქართველური ენების კვლევის საქმეს სჭირდება
სერიოზული მხარდაჭერა, სერიოზული დაფინანსება, განსაკუთრებით ახალგაზრდებისათვის. რატომ იცით, აი ახალგაზრდა აღარ მოდის ამ მიმართულებით სამუშაოდ, იმიტომ რომ ის ცდილობს რომ ან ბიზნესში წავიდეს, ან სხვა საქმეში დაკავდეს, რომ შეიძლება მეტი ჰქონდეს ოჯახის შენახვისათვის. ახალგაზრდა მამაკაცი, ახალგაზრდა ვაჟი აქეთ აღარ მოდის. აი უკვე ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნის აი ამ ეროვნული დარგების განვითარებისათვის და ეს ძალიან ცუდად აისახება ალბათ კიდევ უფრო მომავალში. ნებისმიერი სახელმწიფო ვალდებულია ზრუნავდეს ამაზე. ნებისმიერი აი ჩვენ გვაქვს საქართველოში რუსთაველის ფონდი, მაგრამ ერთი ფონდი არ არის საკმარისი. უნდა იყოს მეორეც, უნდა იყოს სხვა წახაზლისება. რასაკვირველია, რუსთაველის ფონდი ძალიან დიდი ძალა და ძალიან დიდი დახმარებაა ჩვენთვის, მაგრამ სხვა ამგვარი აქტივობაც უნდა იყოს, რაც წინ წაწევდა ჩვენს საქმეს. რამაზ ქურდაძის ახალი 2022 წლის სურვილები და ჩანაფიქრები ძალიან მოკრძალებულია. თუმცა იმედები დიდია და უსასრულო. სწორედ ასეთი ადამიანები ქმნიან საახალწლო ამინდს. და ეს ამინდი ოპტიმისტურია. გარეთ რომ ცთოვდეს, გარშემო მუდამ სითბოა. პირველ რიგში ვუსურვებ, რომ დამთავრდეს პანდემია. პირველ რიგში ვუსურვებ, რომ ადამიანს შეეძლოს თავისუფლად მისვლა უნივერსიტეტში, თავისუფლად მისვლა სამსახურში, თავისუფლად გავლა და თავისუფლად არსებობა და მერე ვუსურვებ საქმიანობის წარმართვას ისე, რომ ყველას მიეღწიოს წარმატებისათვის. ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა ბედნიერად ეცხოვროს და აესრულებინოს სურვილები, რასაც ისინი ახალ წელს ჩაიფიქრებენ. ლიონსა ახალ წელს და ჯანმრთელი წელი ყოფილიყოს და ბედნიერი და ჰქონდა გათხოვილი იყოს.